ვცდილობდი გაგებას, გაგება არ გამოდის. პოპულარობის რეცეპტი ყველას თავისებური აქვს. ამ ბიჭების რეცეპტი კი ასე ჟღერს. პოპულარულები რომ არიან, ამაზე დივანის კონცერტი მეტყველებს. გადაჭედილი დარბაზი, რიგი კარში და აურაცხელი ახალგაზრდა. ჯგუფს დაკდაგანი ჰქვია, მათ ყველაზე ცნობილ სიმღერას დედა. პოპულარული ნამუშევარ. ერთი, არა, არა, სამი. დედა ყველაფრის. ისე დედა ყველაფრის და ყველას. ახალგაზრდა მუსიკოსების მელოდიური, თუმცა საკმაოდ მძიმე მუსიკა ბევრს მოსწონს, მაგრამ იმაზე მეც ის მსუბუქად რომ ვთქვათ ხისტი ფრაზები, რომლებიც სიმღერებში მრავლად აქვთ გამოყენებული. ჯგუფის სახელი არის ჩვენი მეგობრის იდეა, რომელიც ისრაელიდან გვეხმიანება ხოლმე და იქა ორი სიტყვაა რა. ებრაული სიტყვაა. რას ნიშნავს? ჯგუფია ეგეთი რა. ამასაც ერთად ვიტყვით, გინდა? არა, ამას ერთად. სანამ რომელი სიმღერა მოგწონს? Thank you zero. შენ რომელი სიმღერა მოგწონს ყველაზე მეტად? აუტობუსში სავარაუდი. Thank you. ზიგმუნდ ფროიდს რომ მათთვის მოესმინა, ბევრ საინტერესო დასკვნას გამოიტანდა. ფაქტაგანი კი არც პირველია და არც უკანასკნელი, რომელიც საქმიანობაზე მეტად ბევრ სწორედ საინტერესო განცხადებებით ახსოვს. თინა მახარაძე. რომ თქვენ ხართ ტვინ მიფუჩეჩებული, წარმოუდგენელი, ტკივილამდე. ერეკლე დეისაძე მკეთილი სურვილები პირდაპირ ეთერიდან ვლადიმერ პუტინს გაუგზავნა. უკაცრავად, ძალიან გთხოვთ, უკაცრავად. კარგი, ერეკლე. გიორგი ერგემლიძე, რომელმაც მამა სოციალური ქსელების საშუალებით ერთობ უხეშად მოიკითხა. და გახა ბენდუქიძე, აც გარდაცვლილი ბიზნესმენი, რომელიც არც პირდაპირ ეთერს დაგიდევდათ და პოზიციას ერთობ პირდაპირ და ზოგჯერ უხეშადაც აფიქსირებდა. გახა რატომ უნდა ვიცოდენო გადამრიელს? მოკლედ, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, როგორი ღირებულიც არ უნდა იყოს თქვენი საქმიანობა, ლანძღვაგინების სოციალური ქსელებით მიზანმიმართულად თუ უნებლიეთ გავრცელება, ჩათვალეთ, რომ პოპულარობის ერთ-ერთი განმაპირობებელია. თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ აუცილებლად გამოჩნდება ადამიანი, რომელსაც სალანძღავი სიტყვების თქვენზე მეტი მარაგი ექნება. ამიტომ სჯობს აქცენტი ცოტა სხვა რამეებზე გავაკეთოთ. მუსიკას მე როიტან დალევოს ჭია, ბოკონობას დაბადების დღეს.